Martveli Gundis, Kharagaulis merobis kandidati, Kobal Ursmanashvili, Nadaboris, Tsitskiurisa da Khevis mosakhleobasdan shekhvedraze, tsinasaarchevno kampaniis parglebshi imqopeboda. Is adgilobrivebs tavis samomavlo khedvebze esaobra da 8 tslis ganmavlobashi Martveli Gundis mier ganxortsielebul proyektebze kidev ertkhel esaobra. Razet chamshi millionobit lari daikharja. Baghebis, skolebis, sagzao infrastruktura esim aghmsheneblobis dziritadi mimartulebebia, rats munitsipalitetshi khsenebuli periodis manzilze shesrulda. Romavi got, Tina periodi. Artseti bagiara şenebul, artseti ustici sahde, artseti skol. Bu aşenda guaçunum sada. Artset sopelci, artseti eset şenu varga kete bula. Çün rua komünist abiz droindeli bagi da kuta, romlis rehabilitasyon zgava kete. Da amiz gar da, bu aşeni da xali ati bagi da ori ekla şende ba. Nu anu tormedi, esek tormedi nol sulu. O nuli gava kete, siva da tormedi gava kete çün. Ustici servis centrevi, romlepsi da komfortulat ჩვენი ადამიანები, ჩვენი მოქალაქეები სარგებლობენ. აბა გვაჩვენოს რა გააკეთეთ? Არც ერთი. 4 გავაკეთეთ, არც ერთი. 4-ით 0. დიდი პროექტები, რომელიც მილიონს ხდება. და რომელი პროექტი გააკეთეთ? გვაჩვენოს. არც ერთი არ გავაკეთებიათ. და ჩვენ მარტო ხარაგაულში ძირული და ჩუმატელებამდე 105 მილიონი ჯდება ახლა გზას რომელსაც ვაკეთებ. აი ეს გზა, რომელიც ახლა რამოდენიმე დღის წინ გარემოზე ზემოქმედების შეფასება გაკეთდა და უნდა დაიწყოს 12 მილიონი დაიხარჯება. ასევე ღორეშიდან უბისა ღორეშა სარგვეში ბაზალეთის მიმართულებით 9 მილიონი დაიხარჯა. დღევანდელი გადასახედიდან როგორც ჩვენი წყობა მიმდინარეობს და როგორც ჩვენი მთავრობა ქართული ოცნება ახორციელებს პროექტებს, ისეთი ოპოზიცია არ აქვს ჩვენ რომ ამათ გაეჯიბროს და ამიტომ ეს მთავრობა არის ასარჩევი. მე ჩემს ვამბობ და არავის ჩემ აზრს არ გამოუხატავ და არავის არ მივაყენებ შეურაცხყოფას, ვისაც ოპოზიციის მხარესა გადახრა. ბატონი კობალ ოსმანაშვილი მუშაობდა ჩვენთან, იყო კეთილი, კარგი გამგებელი და დღესაც მივცევ თქვას იმას, რომ ის საქმიანობა, რასაც აკეთებდა აქამდე, აციც რო გააკეთოს და გააგრძელოს ის თავისი აღებული კურსი. ცნობისთვის, ხარაგაულის მერის თანამდებობა ვაკანტური რამდენიმე თვის წინ გახდა, როცა აღმასრულებელი ხელისუფლების პირველმა პირმა თანამდებობა საკუთარი სურვილი დატოვა, როგორც ის ამას თავის Facebook პოსტში წერდა. ხარაგაულის მერის თანამდებობაზე მოსასვლელად ახლა 5 კანდიდატი იბრძვის.